მიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ რუსმეთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. რუსმეთ ერთმანეთს. Საგონშიდობის მოგესალმებით თქვენს მე რადიო იმედ რომლის ღია ეთერშიც ვიწყებთ პროექტს ბუსმენთ ერთმანეთს მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს მინისტრთა განახლებულ კაბინეტზე ვისაუბრეთ აქ ვთავაზობთ ინტერაქტივისთვის შეკითხვას როგორ აფასებთ მინისტრთა განახლებულ კაბინეტს თუ გსურთ ღია ეთერში შემოსვლა თქვენ გაქვთ ტელეფონის ნომრები რომლებზეც შეგიძლია დაარეკოთ და ისინი 2-92-11-88 2-92-11-99 საქართველოს პრემიერ-მინისტრობის მოვალეობის შემსრულებელმა გიორგი კვირიკაშვილმა მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა წარადგინა. თემაზე სასაუბროდ ვთავთ გია ხუხაშვილს, ექსპერტს პოლიტიკის საკითხებში. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო გია, რა მოლოდინები გაქვთ მინისტრთა განახლებული კაბინეტისგან? როგორ აფასებთ თქვენ? Ну, განსაკუთრებული მოლოდინები არ მაქვს, ხო? Ну, მე არ მინდა ახლა ვერც განსაკუთრებული ოპტიმისტი ვიქნები ამ შემთხვევაში და ну, скептиკური განწყობაც არასამართლიანი იქნება, იმიტომ რომ მაგერ შეიძლება არცერაფერი გაუკეთებიათ, მაგრამ ну, ათ გაფუჭება მოუსწრიათ, ხო? აქედან გამომდინარე, ну, თვითონ თუ აი მცირე გადაადგილებებზე ვისაუბრებთ, მე ამას პოზიტიურად უყურებ. გამომდინარე იქიდან, რომ ქუმსიშვილი ფინანსთა მინისტრი, ეს უფრო ლოგიკური და გასაგებია მისი ბიოგრაფიიდან გამომდინარე, ვიდრე ქუმსიშვილი ეკონომიკის მინისტრი. რაც შეეხება გახარიას, ну, მას მან საკმაოდ კარგად აჩვენა თავი პოტენციურ ინვესტორსა და სახელმწიფო შორის ურთიერთქმედების კომუნიკაციის საწყობის სფეროში და პრინციპში ეს ეკონომიკის მინისტრის ფუნქციას წარმოადგენს. აქედან გამომდინარე მისი მთავრობაში გადაადგილება საინტერესო ნაბიჯია პერსპექტივის თვალსაზრისით. Ну, მთავარი კითხვა მაინც აერში დარჩა. Ну, ჩვენ გადავდივართ ინსტიტუციურ მართვაზე, ანუ ეს არის მინისტრთა კაბინეტი, ში არიან ადამიანები, რომლებიც იღებენ გადაწყვეტილებას და შესაბამისად პასუხისმგებლობას, თუ კიდე არსებობს რაღაც ძალის ცენტრი, რომელიც ესე როგქვათ, რომლის ვერტიკალშიც ზის ეს ყველაფერი, ხო? ამ კითხვაზე პასუხი ამ გადაადგილებებით ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ განცდა იმისა, რომ ეს არის კვირიკაშვილის გუნდი და არა ვიღაც სხვისი გუნდი, ეს განცდა ჯერჯერობით არ შექმნილა. თუმცა ეს იმას არ გამორიცხავს, რომ მან მოახერხოს ვერტიკალური მენეჯმენტის განხორციელება. Ну, აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა დავაცადოთ ახლა კვირიკაშვილსაც და მინისტრთა კაბინეტს, რომ შეეცადონ ყოველ შემთხვევაში იმ გამოწვევებს უპასუხო, რაც ქვეყანაში არსებობს. ეს არის უმუშევრობა, უმუშევრობის პრობლემა, ეს არის მაღალი სოციალური რისკები, ფინანსური სტაბილურობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მინიმუმ ჩვენ არ ვიქნებით სამართლიანი, თუ ასე დღეს მაინც არ მივცეთ ამ ადამიანებს. ასე რომ ვფიქრობ მარტში რო ვისაუბროთ ამაზე უფრო კონკრეტულად, უკვე ну წინასწარი შედეგების მიხედვით უფრო სამართლიანი იქნება. ამ ჩვენ შეიძლება ვისაუბრებათ ანგე ამავე პროექტის ფარგლებში ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების შესახებ და თქვენ კიდევ ერთხელ ვთქვათ დღესაც გამეორეთ ეს გამოწვევები. მაინტერესებს როგორ ფიქრობთ რამდენად უპასუხებს მინისტრთა აი ეს კაბინეტი უკვე იმ გამოწვევებს რომელიც დგას ქვეყნის წინაშე? Ну ძნელი სათქმელია, ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ მთავარი პრობლემა ამ ხელისუფლების იყო ის, რომ მას აკლდა ეფექტურობა, მობილურობა, მოქნილება, მასშტაბური სისტემური გადაწყვეტილებების მიღების უნარს მოკლებული იყო და ძირითადად ახდენდა იმის ექსპლუატირებას, რაც სააკაშვილის დროს იქნა მიღწეული, ხო? ანუ ეკონომიკის შრდილიდან გამოყვანა, ეფექტური საჯარო სისტემა და ასე შემდეგ. ამ ხელისუფლების თავი დამსახურება არის ის, რომ ის გახდა ჰუმანური, ანუ პოლიტიკური რისკები გაიტანა საზოგადოებრივი ცხოვრებიდან, უფრო ადამიანური სახე შეიძინა, მაგრამ სისტემური რეფორმა ამ ხელისუფლებას ასეთი არ გაუტარებია, რადგან შეიძლება ღირდეს საუბარი, ხო? არადა ეს რეფორმა ქვეყანას სჭირდება, ჩვენ გჭირდება გარღვევითი რეფორმების ჩატარება, აი ესენ დორეციარულით ჩვენ ვერ ვიქნებით წარმატებულები. გამოწვევები ამ დროს გვაქვს ძალიან დიდი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საგარეო პოლიტიკაში. ეხლა მოახერხებენ თუ არა, ანუ ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ პრინციპში არაფერი არ შეცვლება, ხო? Ну, თუ აი ამ ორ გადაადგილებას არ ვიგულისხმებ.
Ასე რომ მე დღეს მე რა თქმა უნდა უსურებ წარმატებას და ეს არ არის მათემატი წარმატება ხო ქვეყნის წარმატება და ბუნებრივია მეც მაქვს ამის ინტერესი მაგრამ მე პასუხი გაქცეთ და რაღაც ზედმეტად ოპტიმისტი ვიყო ამის საფუძველი ნამდვილად არა გასაგებია უღრმესი მადლობა ბატონ გიაფაძის მონაწილეობისთვის გია ხუხაშვილი ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში საუბრობდა ღია ეთერში რომელმაც ეთერში გვითხრა რომ უნდა ვაცადოთ მინისტრ ახალ კაბინეტს 100 დღე და შემდგომ შევაფასოთ უკვე მათი საქმიანობა გადაცემაში ვრთავთ ასევე ექსპერტს პოლიტიკის საკითხებში ხათუნა ლაგაზიძეს მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა მადლობა რომ მიიღებთ პროექტში მონაწილეობას გამარჯობა. კაპიტან ხათუნა, როგორ აფასებთ მინისტრთა განახლებულ კაბინეტს და რა შეგიძლიათ გვითხრათ ამ კაბინეტის ძლიერი და სუსტი მხარეების შესახებ? ალბათ მართლაც უპრიანი იქნებოდა შედეგებზე. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ მოლოდინებზე და პირველ შედეგებზე ბუნებრივია ვისაუბროთ მართლაც ტრადიციული. ასი დღის შემდეგ მოლოდინებს ქმნის ერთის მხრივ ის ძველი სახეები, რომლებმაც დააკომპლექტეს მთავრობა და ის რამდენიმე ახალი სახე, რომელიც დღეს განახლებულ ეკონომიკურ გუნდს ჩაუდგება სათავეში. რაც შეეხება ძველ სახეებს, აქ აქცენტი ისევ კეთდება ბუნებრივია გიორგი კვირიკაშვილზე, რომელსაც თავისი ნდობის რესურსი მეტყოდი რომ არამცო არამოუწურავს, არამედ მას აქვს შესაძლებლობა, მით უმეტეს საკონსტიტუციო უმრავლესობის პირობებში, რომ ერთგვარად მეორე სუნთქვა გაიხსნას და იმ სოციალურ ეკონომიკურ პრობლემებს, რომლის მოგვარებაც პირველ ვადაში ვერ მოვერთო, არ მოხერხდა, ეხლა სწორედ საკონსტიტუციო უმრავლესობით ზურგავა გამაგრებულმა და ახალ ეკონომიკური გუნდით გიორგი კვირიკაშვილი გაუმკლავდეს, როგორც გითხარით, მას აქვს საკმარისი ნდობის ვოტუმი საზოგადოებაში ამისთვის და ეს დამრწმუნებით ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. რაც შეეხება ახალ სახეებს, განსაკუთრებული მოლოდინი იქნება სწორედ მათ მიმართ. ახალ განსაკუთრებით დიდი მოლოდინი უკავშირდება ყოფილ ბიზნეს ომბუდსმენს და დღეს უკვე მთავრობის წარმომადგენელს გიორგი გახარიას, რომელსაც რეალურად აქვს ქართული ბიზნესის ცოდნა, წვდომა იმ პრობლემებზე, ძალიან ნათელი წარმოდგენა, რომელიც საქართველოში ბიზნესის განვითარებას უშლის ხელს და მას აქვს იმის პოტენციალი, რომ თავისი გამოცდილება გამოიყენოს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. და მთავარი რა გამოწვევის წინაშე დგას დღევანდელი მთავრობა, უნდა ითქვას, რომ ის დღეს მოღვაწეობას იწყებს უაღრესად რთულ საგარეო პოლიტიკურ ვითარებაში და მათ შორის ეკონომიკურ ვითარებაშიც. დღეს მაგალითად დონალდ ტრამპმა თავის პირველი 100 დღის გეგმა დაანონსა და პირველივე დღეს თქვა, რომ ის გააუქმებს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებას ამერიკის შეერთებული შტატებისა წყნარი ოკეანის ქვეყნებთან. ზოგადადაც ამერიკის დამოუკიდებლობა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებების მიმართ ამერიკის დღევანდელი პრეზიდენტი ძალიან უარყოფითია და ამიტომ წავედი ასე შორს, რომ მსმენელმა მინდა გაიგოს რამხელა ეკონომიკური და ფინანსური რკევების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს ქვეყანა უახლოესი თვეების განმავლობაში და საქართველოს განახლებულ მთავრობას სწორედ აი ამ ძიმე ფონზე მოუწევს გამოწვევებთან გამკლავება. ქალბატონ ხათუნა, თქვენ საუბრობდით ახალი სახეობის შესახებ, აღსანიშნავია, რომ მინისტრ კაბინეტის კიდევ ერთი ახალი სახე იქნება თავისუფალი დემოკრატების ყოფილი წევრი ვიქტორ დოლიძე, რომელიც ევროპულ და ევროანდერდეგ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე ჩაანაცვლებს დავით ბაქრაძეს. როგორ აფასებთ დოლიძის დაბრუნებას გუნდში? დადებითად, იმიტომ რომ საქართველოს არ აქვს იმისი ფუფუნება პროფესიონალები დაიყოს პოლიტიკური ნიშნის მიხედვით. თუკი საქართველოს ხელისუფლებას ექნება იმისი მზაობა, რომ სხვა პარტიის წარმომადგენლები, იგივე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები მიიზიდოს ფეყოფა ამისთვის გამბედაობა, მიიზიდოს საკუთარ სივრცეში და სახელმწიფო სამსახურში ჩააყენოს, ეს ამას მე მხოლოდ მივესალმები, იმიტომ რომ რესურსი საქართველოში, ადამიანური რესურსი არის ძალიან მცირე. აქედან გამომდინარე პარტიული ნიშნით ადამიანების სეგრეგაცია და დაყოფა იქნება ის ყველაზე ცუდი მიდგომა, რამაც შეიძლება არა მარტო ხელისუფლება, არამედ მთლიანად ქვეყანა აზარალოს.
ამდე მარა მარტო ერთი ვიქტორ დოლიძის, რომელიც მართლაც მაღალი კლასის დიპლომატია და ზუსტად ორი წუთის წინ საუბრობთ, რომ თავარი გამოწვევები საგარეო პოლიტიკურ და ეკონომიკური ფრონტიდან ელის ქვეყანას და აქ არის საჭირო განსაკუთრებით მაღალი კლასის პროფესიონალების მობილიზება და ამ შემთხვევაში სწორი მე ძალიან სწორად მიმეჩნია, რომ ვიკა დოლიძე ზუსტად იმ ადგილას დაინიშნა, სადაც მისი გამოცდილება დღეს ყველაზე მეტად დაადგებოდა ქვეყანას. უფრო მეტიც, თუ კი არსებობს ხელისუფლების მზაობა, რომ სხვა ასეთი მაღალი კლასის პროფესიონალები მიიზიდოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მე მხოლოდ მივესალმები. კაპიტან ხათუნა, ნოდარ ხადური, დავით ბაქრაძე, ნოდარ ჯავახიშვილი, ილია ელოშვილი და გელა დუმბაძე მინისტრთა კაბინეტის ახალშემადგენლობაში აღარ იქნებიან. როგორ ფიქრობთ, რატომ მიიღო გიორგი კვერიკაშვილმა ეს გადაწყვეტილება? დავით ბაქრაძე მიდის ამერიკის შეერთებულ შტატებში და მიდის კიდევ ერთხელ გაუშვამ ხალხს ყველაზე რთულ დროს ალბათ ქართულ-ამერიკული ურთიერთობების, იმიტომ რომ ჯერ მე მგონი თავა ტრამპა არის როგორ იქნება მისი პოლიტიკა საქართველოს მიმართ და აი ძალიან ძიმე ტვირთის და ჭაპანის აწევა მოუწევს მას და წარმატებას უსურვებ ამ ურთულეს და ყველაზე მნიშვნელოვან ფრონტზე, მე ასე ვიტყოდი. რაც შეეხება დანარჩენებს, სრულიად გამართლებულია ის, რომ გააუქმდა დიასპორის საკითხებში მინისტრის პორტფელი. მე ვიტყოდე, რომ შეიძლებოდა კიდევ უფრო ოპტიმიზაცია მომხდარიყო მინისტრთა კაბინეტის, ამდენი სამინისტრო საჭირო ნამდვილად არ არის, თუმცა ამ ეტაპზე ხელისუფლება ამას თავი აარი და რაც შეეხება დანარჩენებს, ყველაზე დიდი უკმაყოფილება საზოგადოებაში სწორედ ამ ხელისუფლების ეკონომიკური ბლოკის მისამართით არის და გასაგებია, მარტო ლარს რო შევხედოთ რა მდგომარეობაშია საქართველოს ხელისუფლების თავის მართლება, იმით რომ ეს საგარეო ფაქტორებით არის გამოწვეული, აღიარ შეღავათი ვერ არის რიგითი ამორჩეულისთვის და რიგითი მოქალაქისთვის. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ეს ბლოკი, ეკონომიკური ბლოკის წევრები გაცილებით ადრე უნდა შეცვლილიყვნენ, გაცილებით ადრე უნდა იგრძნოთ მას პასუხისმგებლობა იმ შეცდომებზე და იმ გაუარესებულ სოციალურ ფონზე, რომელიც ქვეყანაშია. ასე რომ აქ კითხვის ნიშნები არ არსებობს, გამოიცვალნენ სწორედ ისინი, ვინც უპირველესად უნდა გამოცვლილიყვნენ. შეიძლებოდა კიდევ რამდენიმე ცვლილების განხორციელება მთავრობაში, მაგრამ მე მაინც ვრჩება შთაბეჭდილება, რომ სოციალურ-ეკონომიკური ფონი განსაკუთრებულ გაუმჯობესებას, ნამდვილად სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობა განსაკუთრებულ ვერ გაუმჯობესდება არამც უახლოეს თვეების, არამედ უახლოეს წლების განმავლობაში და მთავრობა დაჭირდება კიდევ ასე ვთქვათ შესაწირი მინისტრების ნუსხა, რომელსაც თუნდაც რამდენიმე თვის შემდეგ ან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ გამოცვლის. ამიტომ გარკვეული ასე ვთქვათ რაოდენობა მინისტრებისა აუცილებლად დაექვემდებარება გამოცვლას მინიმ სადღაც ერთწლიან პერსპექტივაში, მე ვფიქრობ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ, და რაღაც სიახლე შესთავაზოს მთავრობამ, ახალი სახეების კიდევ ერთი ნაკადი შესთავაზოს მთავრობამ ამომრჩეველს. როგორ ფიქრობთ, რამდენ უპასუხებს მინისტრთა განახლებული კაბინეტი ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევებს, რომელზედაც თუნდაც თქვენ საუბრობდით რამდენიმე წუთის წინ ღეთში? დღეს კრიტიკული მიდგომებით გამოსვლა ალბათ ნაკლებად არის უპრიანი, იმიტომ რომ პირველი დღე, როდესაც ისინი კანდიდატებად წარსდგნენ, თუმცა მთავარია, რომ გამოიცვალა ეკონომიკური ბლოკი, რომელიც სამწუხაროდ გაწყდა. ქალბატონ ხათუნასთან კავშირი, ჩვენ საუბრობთ თემაზე, მინისტრთა განახლებული კაბინეტი და ინტერაქტივის შეკითხვა, როგორ აფასებთ მინისტრთა განახლებულ კაბინეტს. გაცემის პირველ ნაწილის თუმარმა გია ხოხაშვილმა აღნიშნა, რომ უნდა დავაცადოთ 100 დღე და შემდგომ შევაფასოთ უკვე მათ მიერ გაწეული სამუშაო. ქალბატონ ხათუნა ლაგაზიძე, ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში, ასევე საუბრობდა სწორედ ამ მიმართულებით და მანვე თქვა, რომ არ უნდა ვიღოთ კრიტიკულები, მით უფრო რომ დღეს მოხდა მათი კანდიდატებად წარდგენა. მინისტრთა კაბინეტში ძირითადი ცვლილებები ეკონომიკურ გუნდს ეხება, უფრო კონკრეტულად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის თანამდებობაზე გიორგი გახარია წარდგენილი, რომელსაც შესაბამისად დეპუტატის მანდატის დატოვება მოუწევს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრობის მოვალეობის შემსრულებელი დიმიტრი კუმსიშვილი კი კვირკაშვილის გადაწყვეტილებით ფინანსთა სამინისტროს ჩაებარებს და ნოდარ ხადურ შეცვლის. მსმენელია ხაზი და შემდგომ განვაგრძოთ საუბარი, თუმცა კუმსიშვილთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ მან უკვე დაანონსა საკადრო ცვლილებები ფინანსთა სამინისტროში. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით.
მართლაც ჩვენ უნდა აგვერჩია ოქროშუალედი შვეიცარიასა და გერმანიას შორის. შვეიცარია, რომელიც არის ჩვენი მაქსიმუმი, სადაც შვიდი მინისტრია და შეიძლება წარმოისახოს თუ კაცი გონიერია, სოფელი გონიერია და საქართველო, რომელიც არის ერთი ნაბიჯი მარჩნივ, მარჩნივ, წინთუგან და იმის მეტი არა, არ შეიძლება ხუთი ახალი სამიზოდ გაზილისა 17 თუ 18 მინისტრი ყავდეს და მინიმუმი იყო Germania sadas არის 14 სამინისტრო და ამიტომ ერთი სამინისტროს გაუქმება პრაქტიკულად აკვერსთან ნიშნავს იმიტომ რომ იქ თავისუფლად შეიძლებაულიყო ამას მიყოლებულიყო ამას თორისა და განსახლების სამინისტრო იმიტომ რომ ეს არ შეიძლება ესეთი აბსურდული დეპარტამენტი არსებობს შეიძლება გასაგებია ჩვენ ვისაუბრია ამ თემაზე და ვიცით თქვენი პოზიცია ძალიან კარგად ამ საკითხთან დაკავშირებით რადგან სწორედ ჩემს გაცემაში შედგა ეს საუბარი მე მაინტერესებს როგორ აფასებთ მინისტრთა განახლებულ კაბინეტს იმ რეალობას რომელიც გვაქვს დღეს სახეზე ისეთ რაში საქმე აი შეფასება იქნება იქიდან გამომდინარე თუ ეს მინისტრები სახელმწიფოში არსებული მწვავე სოციალური სიტუაციიდან გამომდინარე რა დათმობებზე წავლენ სახელმწიფოს ბიუჯეტის ხარჯვასთან მიმართებაში მოსახლეობის სოციალური კეთილდღეობასთან მიმართებაში და რა სახის ბიზნესის განვითარებას შეუწყებენ სახელმწიფოში ხელს იმ ჩვენ ჯერებით ნახეთ რომ წინა ხელისუფლების დროს დაიბლოკა 1 მილიარდიანი ევროპულ ამერიკული რამდენიმე ბიზნესის სახეობის სფერო და სამაგიეროდ რა გაეხსნა იმ ბიზნესის სფეროებს რომელიც მოდიან აზიიდან, შუა აზიიდან, აღმოსავლეთიდან და სადაც ამ ბიზნესმენებს ჩვენ ვიცით რომ ამ მათ ქვეყანაში არ არსებობს ადამიანის შრომის დაცვის უფლებები ჩვენ ვიცით კარგად რა ხდებოდა ჭიათურაში, იმერეთში და ასე შემდეგ და თუ ეს ყველაფერი შეიზღუდება და გადავართ მართა ევროპულ რელსებზე სადაც შემოვლენ ისეთი ბიზნესმენები რომლებსაც ყველაფერი გამჭვირვალე ექნება და უარსარი თვიან იმიტომ რომ აი თქვენ ჩვენი გამჭვირვალეობა არ გინდათ და სტანდარტები არ მოგწონთ და ამიტომ კარგად იყავითო, ნუ ეს ძალიან კარგი იქნება თუ ისინი ამ შეცდომას გამოაცხრებენ, თორე ეს 100 დღე იქნება თუ 1001 დღე ამას არ ნიშნობა არ იქნება თუ ისე ყველაფერი დარჩება ძველებულად. კი ბატონო, უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის. ჩვენ საუბრობთ დღეს თემაზე მინისტრთა განახლებული კაბინეტი და ღეთერს დავუბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში გადაცემის მეორე ნაწილით. საღამშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ განვაგრძობ დღე ეთერში მუშაობას გადაცემით ვუსმენთ ერთმანეთს დღეს ვსაუბრობთ მინისტრთა განახლებული კაბინეტის შესახებ და აქვე შეგახსენებთ ინტერაქტივის შეკითხვას როგორ აფასებთ მინისტრთა განახლებულ კაბინეტს 2-92-11-88-2-92-11-99 ღე ეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია მინისტრთა კაბინეტში ძირითადი ცვლილებები ეხება ეკონომიკურ გუნდს უფრო კონკრეტულად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის თანამდებობაზე გიორგი გახარია წარდგენილი რომელსაც შესაბამისად დეპუტატის მანდატის დატოვება მოუწევს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრობის მოვალეობის შემსრულებელი დიმიტრი ქუმსიშვილი კი კვირიკაშვილის გადაწყვეტილებით ფინანსთა სამინისტროს ჩაიბარებს და ნოდარ ხადურ შეცვლის. ქუმსიშვილი ასევე შეინარჩუნებს პირველი ვიცე-პრემიერის თანამდებობას. გარდა ამისა ენერგეტიკის სამინისტროში დაბრუნება უწყების ყოფილი ხელმძღვანელი კახა კალაძე, რომელსაც ამ ეტაპზე პარლამენტის ახალარჩეული დეპუტატის სტატუსი აქვს, კალაძე ასევე დაიკავებს ვიცე-პრემიერის თანამდებობას. გარდა ამისა ცვლილება შეეხება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, სადაც უწყების ამჟამინდელი ხელმძღვანელი ნოდარ ჯავახიშვილი აღარ იქნება თანამდებობაზე და მას ზურაბ ალავიძე ჩაანაცვლებს. ალავიძე ამდრომდე მთავრობის ადმინისტრაციაში მუშაობდა. მინისტრთა კაბინეტის კიდევ ერთი ახალი სახე იქნება თავისუფალი დემოკრატების ყოფილი წევრი ვიქტორ დოლიძე, რომელიც ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე დავით ბაქრაძეს ანაცვლებს, ასევე უქმდება დიასპორის საკითხებში. სახელმწიფო მინისტრის აპარატი და უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებთან დაკავშირებულ მიმართულებას საგარეო საქმეთა მინისტრი შეითავსებს. მინისტრთა კაბინეტის დანარჩენი წევრები ინარჩუნებენ თანამდებობას. თემაზე სასაუბროდ ღია ეთერში ვრთავთ ნოდარ კაპანაძეს, ექსპერტს ეკონომიკის საკითხებში. მოგესალმებით ბატონო ნოდარ, მადლობა რომ იღებთ პროექტში მონაწილეობას. მოგესალმებით. ბატონო ნოდარ, როგორ ფიქრობთ, რატომ შეიცვალა ეკონომიკური გუნდი მთლიანად და რამდენად მოახერხებენ ახალი მინისტრები ეროვნული ვალუტის ინფლაციის შეჩერებას? როგორ ფიქრობთ, რა ტიპის ცვლილებები უნდა განახორციელოს გარდა ამისა კომისიონმა ისეთი, რომ ეფექტიანი აღმოჩნდეს? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ვესალმები რადიო მსმენელს. პირველ რიგში
ინფლაციის და დევალვაციის ლარის კურსის ვარდნაზე. Da, მეორე ეს რომ მინისტრთა კაბინეტი ეკონომიკური გუნდის სვლელება პირველ რიგში ალბათ იმაზე მეტყველებს, რომ ეკონომიკური გუნდის მუშაობით მას და მაინც მაყოფილი ვერ იყოს მთავრობა ფაქტიურად შედასმის გაკეთება შეიძლება. რაც შეეხება ახალსახეებს, ეხლა წინასწარ რაიმე თქმა ძალიან ძნელია, თქმის შეუძლებელი, მაგრამ გაჩნია რანა ბიჭებს გადადგავენდიროს. მაგალითად ეკონომიკის სამინისტროში პირველი ნაბიჯი რა იქნება? იქნება თუ არა ეს ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის შემუშავებაზე მუშაობა? რეგიონული განვითარების სამინისტროში იქნება თუ არა საუბარი სიმეტრიული განვითარების სტრატეგიაზე საუბარი და აი ამ სტრატეგიის შემუშავებაზე საუბარი? ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი აქილევსის ფუძი ჩვენი ქვეყნის არამხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით, არამედ საერთოდ პერსპექტივის თვალსაზრისით ძალიან დიდი პრობლემა არის ასიმეტრიული განვითარების პრობლემა, რომ ქვეყანა თანაბარზო მიერად არ ვითარდება ყველა რეგიონი და ყველა ნაწილებული ფუნქცია. ცენტრი და პერიფერიები ერთნაირ ტემპით არ ვითარდება. ანუ გააკეთებს თუ არა ამას რეგიონული განვითარების სამინისტრო? რაც შეეხება ფინანსთა სამინისტროს გაჩნია როგორ და რა პოლიტიკას დაგეგმავს სწორედ აი თქვენსგან ახსენებულ ლარის დევალვაციასთან დაკავშირებით და ეროვნულ ბანკთან ერთად რა ღონისძიებას მიმართოს. ვინაიდან მე აი ამ ლარის დევალვაციასთან დაკავშირებული კომენტარებიდან გამომდინარე, რა კითხვა, არცერთი კომენტარი პრაქტიკულად არ ითვალისწინებდა რეალურ მდგომარეობას და რეალურ ფაქტორებს და რეალურ მიზეზებს, რის გამოც ლარის კურსის ვარდნა მოხდა. ანუ ეკონომიკური გუნდის მინისტრებს ყველას ეტრამეს ურჩევრო მეტი სტატისტიკა მუშაობაში. ბატონ დონდარ, მაგალითად დიმიტრი კომსიშვილმა უკვე დღესვე თქვა, რომ ამოცანა არ არის ლარის კურსის დევნა, ამოცანა არის დამოკიდებულების შეცვლა, რომ მოსახლეობას არ ეცვლებოდა შემოსავალი. რას ნიშნავს ეს და რამდენად არის ამის გაკეთება შესაძლებელი? აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ დიმიტრის ამ გამოთქმაში, რომ თავარი არის დამოკიდებულების შეცვლა, თავარი არის განწყობის შეცვლა. ის რომ ლარის კურსის ოდნავ გაფაჩუნებაზე ასეთი აჟიოტაჟი და ასეთი ამბები ხდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ლარის ავტორიტეტი მოსახლეობაში არის დაბალი და ბატონ დიმიტრი სწორედ ამას ამბობს და ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები. მაგრამ ლარის ავტორიტეტი, რომ მოსახლეობის განწყობებში მოსახლეობის დამოკიდებულება ლარის მიმართ გაუმჯობესდეს, ანუ ლარის ავტორიტეტი აიწიოს, ამისთვის არის რიგი ღონისძიებებისაც საჭირო. აჟიოტაჟი ლარის კურსის ვარდნასთან დაკავშირებით მაშინ იმიტომ ტყდება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თქვენსავე სიტყვებს გავიმეორებ, რადგან სამომხმარებლო კალათა მაშინ ძვირდება და შემდგომ არასოდეს აღარ იკლებს ფასები და შესაძლებელია ამის დარეგულირება? აი ფასების ჩვენ თუ ვამბობთ, რომ თავისუფალ სავაზრო ეკონომიკაში ვართ, მაშინ ფასების რეგულირება ცოტა რთული საქმეა, თითქმის შეუძლებელი. მაგრამ ის რომ ლარის კურს არ უნდა დადებდეს ფასები, ამის ყველაზე კარგი საწინააღმდეგო საშუალება არის ეკონომიკის რეალური სექტორის და ანუ რეალური წარმოების და ანუ ის რომ ფასები არ უნდა იყოს ასე მკვეთრად დამოკიდებული იმპორტზე. იმპორტ-ექსპორტის სალდო როგორია? საზღვარი, ისეთივე საზღვარი დაახლოებით, როგორც ზუსტად ისეთივე საზღვარია, როგორც იყო ამ 5 წლის წინ, 10 წლის წინ, 15 წლის წინ, 20 წლის წინ. ვინაიდან ეკონომიკის რეალური სექტორი საქართველოს მთლიან ეკონომიკაში არის სოფლის მეურნეობის გარეშე, ვიტყოდო სოფლის მეურნეობა ეკონომიკის რეალური სექტორი კი არა და ნახევრად სოციალური დარგია რა. ეკონომიკის რეალური სექტორის წილი მთლიან ქვეყნის ეკონომიკაში არის 10% ცოტა მეტი და ეს ყვედრითი ზონა არის უცვლელი ბოლო წლის 10-15 წლის მანძილზე. ანუ ეკონომიკის რეალური სექტორი თუ არ გაიზარდა, ისე ყოველთვის დამოკიდებული იქნება იმპორტზე ფასები და იმპორტზე დამოკიდებულება კიდევ ნიშნავს იმას, რომ სარეზერვო ვალუტებთან მიმართებაში ეროვნული ვალუტის კურსის ცვლილება
გასაგებია ბატონო დარ დღეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა თავის ამოქმედო გეგმის წარდგენისას რომ ის აპირებს გააუქმოს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება რამდენად შეიძლება კონკრეტული გავლენის მქონე აღმოჩნდეს ის ჩვენთვის და ხომ არ არსებობს რემი საფრთხეები ამ კუთხით ну საერთოდ ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნების შედეგების ზეგავლენა თემსოფლიოზე საკმაოდ იგი იქნება არა მხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით, არამედ პოლიტიკური, სოციალური და სხვა სამხედრო თვალსაზრისითაც, ვინაიდან ამერიკაში არჩევნების შედეგები რადიკალურად განსხვავებული სახის იყო, ვიდრე ამას ელოდა პოლიტიკური ესტაბლიშმენტის უდიდესი ნაწილი. მაგრამ ისო გეთი დონალდ ტრამპის პოლიტიკა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების გაუქმებაზე გასაგურველია გარკვეულ ზეგავლენას მოახდენს, მაგრამ საქართველოს ეკონომიკისთვის ეს ნაკლებად სახიფათოა. და რატომ? იმიტომ რომ საქართველოდან ამერიკაში ექსპორტის პოზიცია, საექსპორტო საქონლის პოზიციები მე მგონია მაინდამაინც ბევრი არ არის. Da, ეს უფრო მეტად დაარტყავს ჩინეთის ეკონომიკას, ვიდრე საქართველოს ეკონომიკას, ვინაიდან ამერიკაში ჩინეთიდან ექსპორტი უზარმაზარი მოსულებისაა. კი ბატონო. საქართველოს ეს მაინც ზეგავლენას არ მოახდენს, ვინაიდან ჩვენ არა ვართ ამერიკის ბაზრის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი სეგმენტის მფლობელი ჩვენი ეკონომიკა. უღრმესი მადლობა და საუბრის ბოლოს შეკითხვას დაგისვამთ, როგორ ფიქრობთ იმ გამოწვევებზე, რომელზედაც თავადვე საუბრობდით, რამდენად უპასუხებს მინისტრთა განახლებული კაბინეტი ამ გამოწვევებს? საერთოდ პროგნოზი საკმაოდ უმადური საქმეა და პროგნოზის გაკეთებისგან თავშევიკავებ, თუმცა ძალიან მინდა მჯეროდეს და იმედი მაქვს, რომ ახალი მინისტრები უფრო ქმედითაც შეხედავენ საქმეს, ვიდრე ძინა შემადგენლობა უღურებდა. უღრმესი მადლობა. და კიდე მეორე ხოლმე. ძალიან ბევრი რამე არის სამუშაო, ძალიან ბევრი სამუშაო. უღრმესი მადლობა ნოდარ კაპანაძე, ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში საუბრობდა ღია ეთერში. რამდენიმე წუთია გადაცემის დასრულებამდე დარჩენილი და თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ ნომრებზე 2912-1188, 2912-1189 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა, რომლის შეკითხვაც ასეთია: როგორ აფასებთ მინისტრთა განახლებულ კაბინეტს? რამის აყვარელიძე ფიქრობს, რომ კარგია, რადგან პარტიული კუთვნილება არ აღმოჩნდა გადამწყვეტი მინისტრების შერჩევის დროს. ამ შესახებ პოლიტოლოგმა ისაუბრა ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე, თავისუფალი დემოკრატების ყოფილი წევრის ვიქტორ დოლიძის კანდიდატურის წარდგენის საკითხზე კომენტირებისას, მანვე აღნიშნა, რომ ვიქტორ დოლიძე არის პროფესიონალი. რაც შეეხება დიმიტრი ქუმსიშვილს, როგორც უკვე აღნიშნეთ, მან განაცხადა, რომ ამოცანა არ არის ლარის კურსის დევნა, ამოცანა არის დამოკიდებულების შეცვლა, რომ მოსახლეობას არ ეცვლებოდა შემოსავალი. მანვე სწორედ დღესვე დაანონსა საკადრო ცვლილებები ფინანსთა კაბინეტში, ფინანსთა სამინისტროში. თუმცა კონკრეტულ დეტალებზე არის საუბრა. გაცემის პირველ ნაწილში გიახუხა შომაჩვენ და საუბრისას აღნიშნა, რომ უმჯობესი იქნება მივცეთ მინისტრებს 100 დღე და შედეგები უკვე შემდგომ შევაფასოთ. მინისტრთა კაბინეტისა და სამთავრობო პროგრამის მოსმენა პარლამენტში 24 ნოემბრიდან დაიწყება. მთავრობის შემადგენლობა და სამთავრობო პროგრამა პარლამენტს უკვე წარედგინა. ბიუროს გადაწყვეტილებით 24 ნოემბერს ყველა საპარლამენტო კომიტეტი შესაბამისი პროფილის მინისტრს მოუსმენს. 25 ნოემბერს კი მთავრობის შემადგენლობის მოსმენა ფრაქცია საქართველოს პატრიოტებისა და უმცირესობისა და უმრავლესობის ფორმატში გამართება. მთავრობისა და სამთავრობო პროგრამისთვის ნდობის გამოცხადების საკითხი პლენარულ სხდომაზე 26 ნოემბერს გავა პარლამენტს პრეზიდენტისთვის მიმართვა მოუწევს, რადგან ამ დღეს რიგგარეშე სხდომის მოწვევა გახდება საჭირო. ინტერაქტივის შეკითხვას შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, როგორ აფასებთ მინისტრთა განახლებულ კაბინეტს. ტელეფონის ნომრები გახლავთ ღია ეთერისთვის განკუთვნილი შემდეგი: 2912-1188, 2912-1189. ეკონომისტ აკაკი ცომაია შეფასებით, მთავრობის ეკონომიკური გუნდის ახალ შემადგენლობაში ბევრი არაფერი შეცვლილა, უბრალოდ მექანიკური გადანაცვლება მოხდა. როგორც მანვე განაცხადა, მათი მუშაობის შედეგებს მომავალი გუჩვენებს, თუმცა ცომაიას მოცემულ მომენტში დიდი მოლოდინები არ აქვს. საქართველოს პრემიერ-მინისტრობის მოვალეობის შემსრულებელმა გიორგი კვირიკაშვილმა მინისტრთა ახალი კაბინეტის შემადგენლობა წარადგინა. მინისტრთა კაბინეტში ძირითადი ცვლილებები შეეხება ეკონომიკურ გუნდს, უფრო კონკრეტულად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების
ეკონომიკის მინისტრის თანამდებობაზე წარდგენილია გიორგი გახარია, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრობის მოვალეობის შემსრულებელი დიმიტრი ქუმსიშვილი კი კვირგაშვილის გადაწყვეტილებით ფინესთა სამინისტროს ჩაიბარებს და ნონდარხადურ შეცვლის ქუმსიშვილი ასევე შეინარჩუნებს პირველი ვიცე-პრემიერის თანამდებობას. გარდა ამისა, ენერგეტიკის სამინისტროში დაბრუნება უწყების ყოფილ ხელმძღვანელს კახა კალაძესაც მოუწევს, სადაც რომელიც ამ ეტაპზე პარლამენტის ახალარჩეული დეპუტატის სტატუსით არის, კალაძე ასევე დაიკავებს ვიცე-პრემიერის თანამდებობას. ასევე ცვლილებები ეხება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, სადაც უწყების ამჟამინდელ ხელმძღვანელს ნოდერ ჯავახიშვილს ზურაბ ალავიძე ჩაანაცვლებს. ალავიძე ამდრომდე მთავრობის ადმინისტრაციაში მუშაობდა. მინისტრთა კაბინეტის კიდევ ერთი ახალი სახე იქნება თავისუფალი დემოკრატების ყოფილი წევრი ვიქტორ დოლიძე, რომელიც ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე ჩაანაცვლებს დავით ბაქრაძეს. უქმდება გარდა ამისა დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი და უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებთან დაკავშირებულ მიმართულებას ამერიდან უკვე საგარეო საქმეთა მინისტრი შეითავსებს. მინისტრთა კაბინეტის დანარჩენი წევრები ინარჩუნებენ თანამდებობას. მე შეგახსენებ, დღეს ვსაუბრობდით თემაზე მინისტრთა განახლებული კაბინეტი. Da, vidre ertmanets davamshidobebit me shegaxsenebs, rom radio imedi da socialuri web platforma WeHelpG akhortsieleben ertobliv sakvelmokmedo kampaniyas, romlis parglebshits chven tsdilobt davekhmarot mat visatses qvelaze metas jirdeba. Megobrebo chven amqvirashi vekhmarebit 26 tslis David Mdivas, mas martskhena didi tsvivis zvlis proksimaluri metadiafizis areshi medialura da ukanaks osteoma da operatsias jirdeba, romlis 23000 lariqis. Chven sheguizlia mas gavutsiot dakhmareba, chven gvaqs amiselen kargi magalitebi, gadarch ენილი სიცოცხლის და გამოჯანმრთელებული თანამოქალაქეების სახით თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე 0901-701-082-ს არის ღირებულება გახლავთ 1 ლარი და ამ კვირაში განხორციელებული ყოველი ზარით თქვენ დაეხმარებით ძალიან ახალგაზრდა მამაკაც გამოჯანმრთელებაში. გარდა ამის არსებობს მეორე გზა ფინანსური დახმარების. თქვენ შედიხართ ვებ გვერდზე www.help.g მოიძიებთ 26 წლის დავით მდივანის ისტორიას და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით შეგიძლიათ გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება. ჩვენ კლავინდებურად გვაქვს თქვენი თანადგომის იმედი ძალიან ახალგაზრდა 26 წლის დავით მდივანის გამოჯანმრთელების კუთხით. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. საეთერო სტუდიაში მუშაობდნენ ნინი ხუგაშვილი, გადაცემის პროდიუსერია დავით მაღლაფერიძე და მომავალ საეთერო შეხვედრამდე გემშვიდობებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ რუსმედ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. რუსმედ ერთმანეთს.